მოგესალმებით. ზუსტად 6 წლის წინ 2012 წლის 1 ოქტომბერს ქართველმა ხალხმა გააკეთა ისტორიული არჩევანი თავისუფლების სასარგებლოდ და ვარი უთხრა ადამიანის ღირსებაზე, ღირსების შელახვაზე დაფუძნებულ დანაშაულებრივ რეჟიმს. როგორც საყოველთაოდ ცნობილია, ამ რეჟიმის ყველაზე მძიმე დანაშაულები იყო ძალადობა, კორუფცია, მედიის თავისუფლების ტოტალური შეზღუდვა, რუსეთისთვის ჩვენი ორი ისტორიული რეგიონის ჩაბარება. 2012 წლამდე ქართული სახელმწიფო ნაბიჯ-ნაბიჯ ყალიბდებოდა აღმოსავლური ტიპის დიქტატურად, რომელსაც არაფერი ჰქონდა საერთო დასავლურ ღირებულებებთან. ქართველი ხალხის წინაშე ნაციონალური მოძრაობის მიერ ჩადენილი უმძიმესი დანაშაულები მეხსიერებიდან არიშლება. ამ დანაშაულთა გამო ნაციონალურმა მოძრაობამ ქართველი ამომრჩევლისგან ქართული ოცნების ძალისხმევით, რომლის დამფუძნებელი სულისჩამდგმელი გახლავთ ბატონი ბიძინა ივანიშვილი, მიიღო გამარჯვება და საკადრისი პასუხი გასცა 2012 წელს ამ კონკრეტულ გუნდს, რომელსაც ნაციონალური მოძრაობა ქვია. ქართული ოცნების 6-წლიანი მართველობის შედეგად ჩამოყალიბდა ადამიანზე და მისი ღირსების პატივისცემაზე ორიენტირებული სახელმწიფო სისტემა. აღიკვეთა ადამიანებზე ძალადობის პრაქტიკა. აღიკვეთა პატიმრების სისტემური წამება და გაუპატიურება. 12-ჯერ შემცირდა ციხეებში პატიმრების სიკვდილიანობა. 2-ნახევარჯერ შემცირდა პატიმრების რაოდენობა. სახელმწიფო აღარ უპირისპირებს სისასტიკეს, შეკრებისა და მანიფესტაციის თავისუფლებას. აღიკვეთა ელიტური კორუფცია და ბიზნესის ტოტალური რეკეტის პრაქტიკა, რომელიც ნაციონალური მოძრაობის რეჟიმის ერთ-ერთი უმთავრესი საყრდენი იყო. დასრულდა ხელისუფლების ტოტალური მონოპოლია მედია საშუალებებზე. უზრუნველყოფილია მედია პლურალიზმი ყველაზე მაღალი ევროპული სტანდარტით. თვისობრივად გაუმჯობესდა ქვეყნის უსაფრთხოებისა და სტაბილურობის ხარისხი. გაღრმავდა სტრატეგიული თანამშრომლობა ევროკავშირთან, ნატოსთან და ამერიკის შეერთებულ შტატებთან. უზრუნველყოფილია საქართველოს ტერიტორიული მთლიანობის ურყევი მხარდაჭერა საერთაშორისო თანამეგობრობის მხრიდან. არასდროს საქართველო ისე ახლოს არ ყოფილა დასავლეთთან, როგორც ეს არის დღეს. დღეს დემოკრატიული გარდატეხიდან 6 წლის თავზე ჩვენ ვხედავთ ნაციონალური მოძრაობისა და მისი მედია საშუალებების უსუსურ მცდელობას ქართულ ოცნებას დააბრალონ იმგვარი დანაშაულები, რომლებიც მათივე კრიმინალური პოლიტიკური ძალის ხელწერას განეკუთვნება. როგორც აღმოჩნდა, ტოტალიტარული აზროვნების და მართვის ორი ძირითადი პრინციპი, სიცრუე და ძალადობა, როგორც ადრე იყო, დღესაც რჩება ნაციონალური მოძრაობის საფირმო ნიშნად. სწორედ ამიტომ არიცვლის ხელწერას ერთდროს ერთიანი და ახლა რეალურ თუ ყალბ მამრავლებად დაშლილი ეს პოლიტიკური ძალა. ნაციონალური მოძრაობა ფაქტების უხეში ფალსიფიკაციისა და ცილისწამების გზით ძალადობს ადამიანების ცნობიერებაზე, რათა ტოტალური უიმედობა დანერგოს ხალხში და რევოლუციური განწყობის იმიტირებით მოამზადოს ფონი პოლიტიკური რევანშისთვის. ტოტალური ურცხვი პროპაგანდის მანქანიდან მიმდინარე ეგრეთ წოდებული ახალი ამბები და ეგრეთ წოდებული პოლიტიკური ანალიზი, რომლითაც იბომბება ჩვენი თანამოქალაქეების ცნობიერება უწყვეტ რეჟიმში ტრანსლირებულ ერთ დიდ და ფალსიფიცირებულ მოდელირებულ ქრონიკად გადაიქცა. ქართული ოცნების მიერ მხარდაჭერილი კანდიდატისთვის ღალატის დაბრალებით, გაუგებარი აუდიო ჩანაწერების გავრცელებით, არასრულწლოვანი ბავშვების მკვლელობაზე სპეკულირებით, რაც განსაკუთრებულად უღირსი საქმეა, ისინი ამაოდ ცდილობენ ქართულ ოცნებას მიაწერონ ის იარლიკი, რომელიც ნაციონალური მოძრაობის განუყოფელი ნიშანია. ამ პირობებში ქართული ოცნება გრძნობს ვალდებულებას, საზოგადოებას მიაწოდოს სრული ინფორმაცია ამ უსუსური ბრალდებების შესახებ, რათა საზოგადოებამ თავად განსაჯოს, სად არის სიმართლე და სად არის ტყუილი. ქართული ოცნების მიერ მხარდაჭერილ კანდიდატს, ქალბატონ სალომე ზურაბიშვილს, ღალატს აბრალებს პოლიტიკური ძალა, რომელიც სალომე ზურაბიშვილის ძალისხმევით გაყვანილ რუსის ჯარს უკან შემოუძღვა საქართველოში. ამ პოლიტიკურმა ძალამ თავისი ავანტურისტული თუ მოღალატეობრივი ქმედებებით მისცა რუსეთს შესაძლებლობა აესრულებინა დიდი ხნის წადილი და განეხორციელებინა აფხაზეთისა და ცხინვალის სრული ოკუპაცია.
ესენი არიან ადამიანები, რომლებსაც მშვიდობიანი მოსახლეობა შეატოვეს მტერს. რომ არა, ჩვენი პატრიარქისა და ეკლესიის თავდადება ალბათ ჩვენს გმირებს მიწასაც კი ვერ მივაბარებდით. მათ ომში მარცხი ჯერ გამარჯვებად მონათლეს და რუსთაველის გამზირზე აზეიმეს ხალხს. შემდეგ კი მსხვერპლის როლი მოირგეს, მაგრამ პარალელურად ევროპის საბჭოს საპარლამენტო ასამბლეის იმ რეზოლუციას მისცეს ხმა, სადაც რუსეთის ინტერვენცია კონჩეტევად არის შეფასებული. ამ ორმაგი ღალატის ჩამდენმა პოლიტიკურმა ძალამ დღეს პრეზიდენტის თანამდებობაზე რუსეთთან ორგანულად შესისხლხორცებული კანდიდატი შემოგთავაზა, ხოლო ბოლშევიკური ოკუპაციის გამო ემიგრაციაში დაბადებულ ნიკო ნიკოლაძის შთამომავალს და რუსული ბაზების საქართველოდან გამყვანს სალომე ზურაბიშვილს მოღალატეობა დასწამა. ნაციონალურმა მოძრაობამ და მისმა სატელიტებმა ბოლო პერიოდის ერთ-ერთ ყველაზე ამაზრზენი პოლიტიკური სპექტაკლი მოზარდის მკვლელობის საქმეზე გაათამაშეს. ხორავას ქუჩის ტრაგედია მათ მიერ დეტალურად დაგეგმილი და ორკესტრირებული პროტესტის ტალღად გადაიქცა, რომელმაც მაშინვე დაკარგა გულწრფელი მხარდამჭერები, როგორც კი საზოგადოებამ დაინახა ნაციონალური მოძრაობის კარგად ნაცნობი ხელწერა. მოზარდებს შორის მომხდარ დანაშაულზე სახელმწიფოს მყისიერი რეაგირება ჰქონდა, მაგრამ როდესაც რიგი ობიექტური თუ სუბიექტური მიზეზების გამო ბრალდების ყველა პუნქტში პირველი ინსტანციის მოსამართლის დარწმუნება ვერ მოხერხდა, მთავარი პროკურორი გადადგა თანამდებობიდან, რითაც საზოგადოების წინაშე ხელისუფლების ანგარიშ ვალდებულების სრულიად ახალი სტანდარტი დამკვიდრდა. ხელისუფლებამ გადადგა კიდევ ერთი უპრეცედენტო ნაბიჯი და პარლამენტში შეიქმნა საგამოძიებო კომისია, რომელსაც ოპოზიცია ჩაუდგა სათავეში. ნაციონალურ მოძრაობას აქვს უსუსური მცდელობა ბავშვებს შორის მომხდარი დანაშაულის საქმე შეადაროს გირგვლიანის საქმეს, სადაც ადგილი ჰქონდა ხელისუფლების უმძიმეს შეთქმულებას ერთი ადამიანის წინააღმდეგ. სანდრო გირგვლიანისა და ირინა ენუქიძის მკვლელები ქართულ ოცნებას უმწეოდ აბრალებენ დამნაშავეებისთვის ხელის დაფარებას იმ საქმეში, სადაც პოლიტიკურ ჩარევაზე საუბარი ოპოზიციის ხელმძღვანელობით მომუშავე საგამოძიებო კომისიამაც კი ვერ გაბედა. გადაბრალების პოლიტიკის კიდევ ერთი თვალსაჩინო მაგალითია ტელეკომპანია იბერიის გამოგონილი საქმე, რომელიც რეალურად სიგარეტის წარმოებელ ომეგა ჯგუფის მესვეურთა მიერ ინიცირებული და ნაცმოძრაობის მიერ ატაცებული ბინძური კამპანია. ამ კამპანიის მიზანი ერთის მხრივ ბიუჯეტის კუთვნილი 50 მილიონის, ანუ ხალხის კუთვნილი ფულის არ გადახდა და მეორეს მხრივ ხელისუფლების იმიჯის შელახვა. საზოგადოებას უნდა ახსოვდეს, რომ ომეგას ბიზნესი გაანადგურა სააკაშვილმა. მან ქვეყნიდან განდევნა მისი დამფუძნებელი და პირველს სწორედ მას წაართვა ტელევიზია. ეს ბიზნესი და ტელევიზია ჩვენი ხელისუფლების დამსახურებით დაუბრუნდა მფლობელს და დღეს ეს ადამიანი, რომელმაც 50 მილიონიანი დავალიანება დააგროვა ბიუჯეტის წინაშე, თავის ყოფილ ჯალათს სააკაშვილს შეეკრა და გაუგებარი ჩანაწერებით ცდილობს თავი აარიდოს ხალხის კუთვნილი ფულის გადახდას, ფარად კი ამ საქმეში იყენებს ტელეკომპანია იბერიას. ქართულ ოცნებას მედიის თავისუფლების შეზღუდვას აბრალებს პოლიტიკური ძალა, რომელმაც ძალადობით მიისაკუთრა რუსთავი ორი, რომელმაც მოროდი ორივით მიითვისა ტელეკომპანია იმედი, რომელმაც 2014-2012 წლებში ტოტალური კონტროლი დაამყარა მედია საშუალებებზე. დღეს ყველა ხედავს, თუ რამდენად თავისუფალია მედია გარემო საქართველოში. უსუსური, ეგრეთ წოდებული ფარული ჩანაწერებით ქართულ ოცნებას ბიზნესზე ზეწოლას აბრალებს კრიმინალური პოლიტიკური ძალა, რომლისთვისაც ბიზნესის რეკეტი, ბიზნესმენების შანტაჟი და დაშინება, ქონების მიტაცება ყოველდღიური ჩვეულებრივი მოვლენა იყო. სრული პასუხისგებლობით ვაცხადებთ, რომ არ არსებობს ბიზნესზე პოლიტიკური ზეწოლის არცერთი შემთხვევა და შესაბამისად ვერავინ წარმოადგენს ამგვარი ფაქტის ვერცერთ მტკიცებულებას. ყოველივე ზემო აღნიშნულის გათვალისწინებით ნაციონალური მოძრაობა და მისი მედია საშუალებების უსუსური მცდელობა განახორციელონ ქართული ოცნების დისკრედიტაცია წარუმატებლობისთვის არის განწირული. ქართული ოცნება ჩვენი მოსახლეობის წინაშე არის პასუხისმგებელი იმაზე, რომ ნაციონალური მოძრაობა ვერასოდეს დაბრუნდება ხელისუფლებაში და ვერღარასდროს შეუქმნის საფრთხეს ჩვენი ქვეყნის მშვიდობიან განვითარებას, ქართულ დემოკრატიას, ქართულ საზოგადოებას, ქართულ მედიას და რაც მთავარი და მნიშვნელოვანია, საქართველოს ტერიტორიულ მთლიანობას. გვინდა აღვნიშნოთ, რომ იმ ფუნდამენტური წინსვლის მიუხედავად,
რომელიც საქართველოს გასული 6 წლის განმავლობაში განიცადა, რა თქმა უნდა რჩება უამრავი სირთულე და გამოწვევა ჩვენი ქვეყნისა და ხალხის წინაშე. Da arminda vinme mipikros ro chven vart tvitkmaqopilni, ratkmaunda chven kargat gvesmis is sirtuleebi, romelis dges aktualuria kveqanashi. Chveni amotsana ganmavitarot ekonomika da gavaunjobesot, chveni mokhalakheebis sotsialuri mdgomareoba, srulad aghmopkhrat sigaribe sakartveloshi. Chveni amotsana adamianebs mipset tvitrealizebis უკეთესი შესაძლებლობები და ვიზრუნოთ საზოგადოების ინტელექტუალურ თუ სულიერ განვითარებასა და გაძლიერებაზე. ჩვენი ამოცანა კიდევ უფრო განვამტკიცოთ პარტნიორობა მეგობარ ქვეყნებთან. გავხდეთ ევროკავშირისა და ნატოს სრულუფლებიანი წევრი. ჩვენი ამოცანაა გადავდგათ თანმიმდევრული ნაბიჯები, რათა დავიბრუნოთ აფხაზეთი და ცხინვალის მხარე, დავიბრუნოთ ჩვენი აფხაზი და ოსი ძმები და დები. ჩვენი ქვეყნის განვითარებისთვის 28 ოქტომბრის საპრეზიდენტო არჩევნებს განსაკუთრებული მნიშვნელობა ენიჭება. ამ არჩევნებით უნდა დავამკვიდროთ ახალი ჯანსაღი და დემოკრატიული კონსტიტუციური ტრადიცია. ჩვენ უნდა ავირჩიოთ საქართველოს პირველი ზეპარტიული პრეზიდენტი. სწორედ ასეთი პრეზიდენტი იქნება ქალბატონი სალომე ზურაბიშვილი. დიდი ქართველების შთამომავალი ქალბატონი, სამაგალითო მეუღლე, დედა და სამშობლოს პატრიოტი. გამორჩეული დიპლომატიური გამოცდილების მქონე ადამიანი, რომელმაც გადამწყვეტი როლი შეასრულა საქართველოდან რუსების ბაზების გაყვანაში. პრინციპული პოლიტიკოსი, რომელიც ერთ-ერთი პირველი დაუპირისპირდა ნაციონალური მოძრაობის რეჟიმს და წლების მანძილზე იბრძოდა სამართლიანობისა და დემოკრატიის დასაცავად. ეს არჩევნები იქნება კიდევ ერთი წყალგამყოფი სიმართლესა და სიყალბეს, პრინციპულობასა და უპრინციპობას, პროდასავლურობასა და ანტიდასავლურობას, ქართულ ოცნებასა და ნაციონალურ მოძრაობას შორის. სალომე ზურაბიშვილი ზიარებს იმ ღირებულებებს, რომელზეც დღეს დგას ქართული ოცნება. იზიარებს ჩვენი დღევანდელი განცხადების პათოსს და სწორედ ამიტომ დგას ის დღეს ჩვენთან ერთად. მოგიწოდებთ, ჩემო მეგობრებო, კიდევ ერთხელ უთხრათ ვარის სიყალბეს, უპრინციპობას და ანტიდასავლურ ძალას და არჩევნებში მხარი დაუჭიროთ ქალბატონ სალომე ზურაბიშვილს, ერთად საქართველოსთვის. მადლობთ. რამდენიმე დღეში დაგიბრუნდით და მოგცეთ ინტერვიუს.